დღის სხვა თემები ახალგაზრდა იურისტების შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინდელ ვიდეო ჩანაწერს ეჭქვეშ აყენებენ. ასოციაციაში ფიქრობენ, რომ პოლიცია ლაშა კურტანიძის წერილმა ბევრი კითხვა გააჩინა. არასამთავრობო ორგანიზაცია საინტერესებს, იყო თუ არა კურტანიძეზე ზეწოლა იმ დროს, როდესაც ის სამართალდამცავებს აღიარებით ჩვენებას აძლევდა. მით უმეტეს, რომ პოლიციის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლასა და მუქარაზე წერილის ავტორი თავადვე საუბრობს. ახალგაზრდა იურისტები პროკურატურას თხოვენ პოლიციელის მონათხრობის შეისწავლოს და კურტანიძის მიერ ნახსენები გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელი სასწრაფოდ დაკითხოს. რამდენად მისი ნების შესაბამისად, მის თავისუფალი ნების შესაბამისად განხორციელდა ის ჩაწერა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ მისაწინააღმდეგო მტკიცებულებად გაავრცელა და რამდენად ეს განხორციელდა კანონის მოთხოვნათა დაცვით, ანუ ჰქონდა თუ არა აი ამ მტკიცებულების მოპოვების დროს ლაშა კურტანიძის დაშინებას, იძულებას, ზეწოლას და მუქარას ადგილი. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ლაშა კურტანიძემ გაავრცელა განცხადება, სადაც ის აღწერს თუ რა იძულებითი ღონისძიებები, რა სახის მუქარა იყო მის მიმართ განხორციელებული, ცხადია იმ მტკიცებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს, კიდევ უფრო დიდი კითხვის ნიშანი უჩნდება.